Cartlis Gamzeris reabilitația 84 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. Სამუშაოების ზონაში მცხოვრებთათვის ეს უდიდესი დისკომფორტია და ადგილობრივები გადათხრილი გზებით ბუნებრივია წუხდებიან. Თუმცა ზუსტად იციან, რომ ძალიან მალე თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მოწესრიგებული საცხოვრებელი ადგილი სწორედ წერეთლის გამზირი იქნება. Თქვენ ახლა ხედავთ პირდაპირ ეთერში სწორედ წერეთლის გამზირს, სადაც სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Ახლა დიდუბეში უპრეცედენტო მასშტაბის სამუშაოებია, არამხოლოდ გზის საფარი იცვლება, სრულად შეიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები. Ასეთი მასშტაბის ინფრასტრუქტურული პროექტი წერეთლის გამზირზე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ხორციელდება. Იყო დროში ჩამორჩენა, რის გამოც მერმა მიიღო საკმაოდ მკაცრი ზომები და კონკრეტულ კომპანიას პირობების დარღვევის გამო ხელშეკრულებაც კი შეუწყვიტა. Სამუშაოები დაჩქარებული ტემპით გრძელდება, თუმცა რადიკალებმა დრო არ დაკარგეს და ამ თემითაც შეეცადნენ ქულების დაწერას. ფასადური მშენებლობით განთქმული ნაცმოძრაობა და მასთან აპელირებული ცალკეული პოლიტიკოსები თბილისის მერს უტევენ მხოლოდ იმიტომ, რომ მათ აქვთ აღქმები და ვარაუდი, რომ სამუშაოები ამის ბოლოს არ მორჩება. Spekulantების იაფასიანი პოლიტიკა და რეალობა წერეთლის გამზირის ინფრასტრუქტურულ პროექტზე ნახეთ მარია მოშხნელის სპეციალურ რეპორტაჟში. ჩემთვის სიტყვას აქვს უდიდესი ფასი. სიტყვა მივეცი თბილისელებს, ადგილობრივ მოსახლეობას, რომ იანვარში საგზაო ნაწილზე სამუშაოები დამთავრებული იქნებოდა, მოძრაობა აღდგენილი იქნებოდა და იმ დისკომფორტს მოხსნიდი, რასაც ამდენი ხანი ითმენდა ეს ადამიანები, ხმა არ ამოუღი არავის. იანვრის ბოლოს საგზაო მოძრაობა იქნება ორმხრივად აღდგენილი. დაპირების შესრულებამდე დარჩენილი 10 დღე, 24 საათიანი სამუშაო გრაფიკი და ხარისხი პირველ რიგში. წერეთლის გამზირზე 16 იანვრის შემდეგ რეალობა რადიკალურად შეიცვალა. თუმანამდე სამუშაოები იწელებოდა, კონტრაქტორი კომპანიები ვადებს არღვევდნენ და რეაბილიტაციის დასრულება ახლო პერსპექტივაში ჰორიზონტზეც არ ჩანდა, დღეს ადგილზე სულ სხვა ვითარებაა. ჩვენ მონაკვეთზე კონკრეტულად მობილიზებული არის ორი დამგები 6 სატკეპით ასფალტის სამუშაოებზე, ჩვენი თვითონ ასფალტის ქარხანა, 30 თვითმცლელი, სტაბილიზაციის მანქანა, ცემენტის მომყრელი, სატკეპნები, ორი გრეიდერი, 6 უკუციცხვიანი დამტვირთველი, დაახლოებით 100-მდე მუშახელი და რა ვიცი, ვფიქრობთ, რომ ამ რესურსით ამ ჩვენს 1 კილომეტრს მოერევით 31 იანვრამდე. დათქმულვადამდე კომპანია ჯეოგრუპმა მერიის ახალ კონტრაქტორ კიდევ სამ კომპანიასთან ერთად წერეთლის გამზირის საგზაო ნაწილი უნდა დაასრულოს. ჯეოგრუპთან ერთად კომპანიები ბლექსი გრუპი, პარმა და ენკო ფასთა გამოკითხვით შეირჩნენ. კონტრაქტების ჯამურიღირებულება 17 მილიონ ნახევარი ლარია. მიწისქვეშა კომუნიკაციების სამუშაოები წერეთლის გამზირზე დასრულებულია. თვის ბოლომდე გამზირზე ორმხრივი მოძრაობა უნდა იყოს. როცა კონტრაქტი გავაფორმეთ, მას შემდეგ 24 საათიან რეჟიმში დავიწყეთ სამუშაოები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ მეორე ნახევრის საფუძვლის მოწყობაზე, სტაბილიზაცია, რეციკლირება და ამის შემდეგ ორი ფენა, ქვედა ფენა ასფალტი უნდა მოვაწყოთ და შემდგომ უკვე ბორდიურის ჩამოსმა, ჭების ამოწევა და ზედაფენის მოწყობა. დედაქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური გამზირის რეაბილიტაციის პროცესში ახალი კომპანიების შემოყვანას წინ შპს ერტედესა და შპს მილენიუმ ბილდერ გრუპთან კონტრაქტების შეწყვეტა უცხოდა. სწორედ ეს კომპანიები მუშაობდნენ 2023 წლის 19 აპრილიდან წერეთლის არეაბილიტაციო სამუშაოებზე. თუმცა თბილისის მუნიციპალური ლაბორატორიის დასკვნის მიხედვით შესრულებული სამუშაოების გარკვეული ნაწილი უხარისხოდ და პროექტთან შეუსაბამოდ იყო შესრულებული. ასევე ინფრასტრუქტურა ტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა ვერ გააკეთა პროგნოზი, როდის შეძლებდნენ კომპანიები დაესრულებინათ რეაბილიტაციის პროცესი. ვადების გადაწევაც გვაქვს გაკეთებული აღნიშნულ კომპანიებზე. Ну, საბოლოო ვადაზე არ გულისხმობ, შიდა ვადები სამუშაოების გვაქვს ბევრჯერ გადაწეული, ხო? Ну, უფრო ვეხმარებით, გვინდა რომ ხელი შეუწყოთ ყველას. Მაგრამ ის დამოკიდებულება, რაც იყო ბოლო კვირების განმავლობაში, კატეგორიულად მიუღებელია. გულწრფელად ვამბობ, ხო? მთელი ჩემი ცხოვრება სპორტს შევალიე. ისე დავამთავრე სპორტული მოღვაწეობა, ერთხელ არ დამიგვიანებია ვარჯიშს, ერთხელ არ დამიგვიანებია, იმიტომ რომ პასუხისგებლობის გრძნობა მაქვს და ვიცი რას ნიშნავს პასუხისგებლობა და ეს დამოკიდებულება უნდა იყოს ყველაფერში. Სამუშაოების შესრულების დროს, როდესაც ამხელა ქალაქს ემსახურები, ამ ფაქტის შემდეგ ეხა რაც მივიღეთ, ჩვენ რა თქმა უნდა გავაკეთებთ განაცხადს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კომპანიები შეიყვანონ შავ სიაში, რომ სამომავლოდ იგივე პრობლემის წინაშე არ დადგეს რომელიმე სხვა კონკრეტული მუნიციპალიტეტი ან უწყება.
Tbilisis meris gadaqotelabit kompaniebs soliduri sanktsiebi daekisrat. ŠPS RTD-s khelshekrulebis pirobebis tanakhmat chamoertva 225000 larze meti sabanko garantiebi, kholo Millennium Builder Groups 545000-ze meti. Tbilisis meris moadgile Irakli Bendeliani ambobs, rom samushaoebis monitoringi gamzirze mudmivat mimdinareobda. Ramdenjerme daajarimes kompaniebi. Tavdapirvelat arsebobda molodini, rom isini kharvezebs gamoastsorebden da samushaoebs daasrulebden. Tumca matan bolo periodis comunicatsiam achvena rom saqiro iqo radikaluri gadaqvatelabis miqeba. Tu am kompaniebs mskavsi darvoebi khondat mashin ai ratom ar moxta magalitat matvis micema gaptkhilebs rom gamoestsorebnat. Am kompro meti mashtaburi iqo albat problema, kho? Am kompaniebtan chven mudmivi komunikatsia khonda, iseve rogor sva danacher kompaniebtan, qoveldghiu rezhimshi khonda khome shekhvedrebi da ubralo chven ver vnakhet mzaoba am kompaniebis khridan rom am samushaoebs im datkvuladashi sheasrulebden. Uamravi jarima iqo amimartulebit datserili da ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის ვადა, რაც თქვა აქ მოსახლეობის მიცემული, ეს ვადა არ დარღვეულიყო და სამუშაოები დასრულებულიყო დათქმულ ვადაში. Თბილისის მერის გადაწყვეტილებამ ფანტაზია კიდევ უფრო გაუღვივა ოპოზიციის იმ ნაწილს, ვინც აქტუალურობის შესანარჩუნებლად ნებისმიერ თემას იყენებს და ყვება საკუთარ გამოგონილ რეალობას მტკიცებით ფორმაში. ამის ყველაზე დიდი გამოცდილება ლევან ხაბაიშვილს აქვს, მეზღაპრეობის დიდოსტატსა და შავი ქამრის მფლობელს კორუფციის წისქვილებთან ბრძოლაში. Კალათეს არ აინტერესებს თვითონ ხომ თბილად იქნება, ეხა ბავშვები თუ ზამთარში გაიყინებიან. Artidan darazma თანამებრძოლებიც გაიყვნენ და ერთი ნაწილი პროკურატურისკენ გაემართა წერილით. დაიწყოს კორუფციაზე გამოძიება დაუყოვნებლივ. Მეორე ნაწილმა კი წერეთლის ტალახი შეაგროვა ნივთმტკიცებულებად. Პერფორმანსი გადაურია და ტალახით ნახევრად სავსენაგვის პარკი პირდაპირ მერიასთან მიიტანა. Am კამპანიას არც ლელო ჩამორჩა და ფაქტების გარეშე კორუფცია მე-19 მილიონეთ ქართული ოცნების სამარკო ნიშნად მონათლა და ანონსდა ხაზარაძე კალაძის დუელიც სასამართლოში. Პირველი პოლიტიკური სპეკულაციები, როგორმე ტალახი ესროლონ ოპონენტ შეურაცხყოფა მიაყენონ, ეს ქართული პოლიტიკის ნაწილია მათი გადმოსახედიდან და მეორე, როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, ამას კადრულობდნენ ალბათ და ამას აკეთებდნენ და ასეთი მიდგომა და დამოკიდებულება ქონდა. Ეხა მაგალითად ჩემს მოადგილეს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა კითხვა დაუსვა, რომ ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელს ჩვენება აქვს მიცემული გიგი უგულავას წინააღმდეგო სასამართლოში არ ვიცი და იმის კომპანია შევა დასამთავრებლად და ამის გამო ხوار მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. წარმოგიდგენიათ, როგორ აზროვნებენ? Არა, ისეთები არიან ისინი. Ისინი როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, იყო ყველაზე ბოროტი ძალა, ყველაზე დიდ სიბინძურეს აკეთებდა და ყველაფერს კადრულობდნენ და ოპოზიციაში რა არის შეიცვალნენ? Არაფრით. Მერიის თითოეულ პროექტზე ყოველთვის ასეთი უსაფუძვლო და დამაზიანებელია ხოლმე დამოკიდებულება რადიკალური ოპოზიციის. გავიხსენოთ მაგალითად ჭავჭავაძის გამზირი. დღეს რაც ყველას ესთეტიკურ სიამოვნებას, ფეხით მოსიარულეებს კი უდიდეს კომფორტს ანიჭებს, თავდაპირველად კრიტიკით გადათხარა ოპოზიცია. Მე მახსოვს, როდესაც სამუშაოები დავამთავრეთ, როგორი განწყობა იყო გარკვეული ადამიანების მხრიდან, ნეგატიური, რომ ეს რა გაკეთდა, გავიდა დრო. Mere uco pretenziebi iqo, ro chventan chven gamzirze chven kuchaze rato araketebt iset rogorc gaaketet chavchavadze. Kompaniya Geo Group-is generaluri direktori ambobs, rom infrastrukturuli proektebis politizireba tlianat azianebs sektors, romelits am etapze isedats ganvitarebis protsesshia da mudmivi usaphudzlo tavdasxmebi ara isakheba dadebitat titoeli tanemshomlis motivatsiaze. Ეს სექტორი იგივე ხალხით არის და დაკომპლექტებული, რომელიც აი შეიძლება ქუჩაში გხვდებათ, მაღაზიაში რაღაცას ყიდულობთ. Ანუ ჩვენს თქვენი ნაწილი ვართ და ანუ ესე პოლიტიზირებულ ჭრილში ამ ყველაფრის გადატანა არ შეიძლება. Იმის თქმა, რომ ვიღაცა კორუფციაშია გახვეული, ვიღაცა ვიღაცას ფული მისცა, ამის თქმა შეუძლია ყველას. აბსოლუტურად, ანუ ესე არ არგუმენტირებულად. Ნებისმიერი დოკუმენტაცია, რაც წერეთლის გამზირის ირგვლივ არის, სატენდერო დოკუმენტაცია იქნება შესრულებული სამუშაოების აქტებით, ასე შემდეგ, ეს არის სრულიად საჯარო. Ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია ამ დოკუმენტების რევიზია გააკეთოს და ვერცერთ ფაქტს დარღვევისას ამ დოკუმენტაციაში ვერ ნახავენ. Წერეთლის გამზირზე მოძრაობის სრულად აღდგენის შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპის სამუშაოები გაგრძელდება. Როგორც კახაკალაძე აანონსებს, წერეთელს დედაქალაქში ერთ-ერთ ულამაზეს გამზირად აქცევს. Ხლიანად უკვე
მარტში დამთავრებული იქნება თავისი გამწვანებით, თავისი საფეხმავლო ტროტუარების მოწყობით, გარე განათებით, ელექტროგადამცემი ხაზები ყველაფერი მიწისქვემოთ ჩადის, ჰაერში არაფერი არ იქნება, ტროტუარები მოწესრიგდება, გამწვანება, ახალი ხელმცენარეები, ძალიან ლამაზი იქნება. Ai, merțumunet, rodesat, samșoebi, tam tordeba, etertis, sačunebeli, gamziri.